ერთი მთავარი ამბავი, რატომაც ჩვენ აქ ვართ, არის ის, რომ ინკლუზიური განათლება და ზოგადად შშმ პირთა საკითხები აღარ არის, ნუ ალბათ არც არასოდეს არ იყო, მაგრამ უფრო მეტად დაიწია მისმა პრიორიტეტულობამ ჩვენს სახელმწიფოში და კიდევ ერთხელ უნდა შეგვეხსენებინა, რომ მათ არ ვაპატიებთ, ასე ვთქვათ, ამ ტიპის გადახვევას და გადაცდომას, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამ ადამიანებმა თვითნებურად თემის ჩართულობის გარეშე მიიღეს გადაწყვეტილება, იმის ჩვენს შესახებ მიიღეს გადაწყვეტილება და ამით დაარღვიეს გარო შშმ პირთა უფლებათა კონვენციის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რაც არის თემის ჩართულობა ნებისმიერი გადაწყვეტილების პროცესში, რასაც სახელმწიფოში იღებენ. ვაპროტესტებთ ინკლუზიური განათლების სამართლოს გაუქმებას, რომელიც რეალურად კი არ უნდა გაუქმებულიყო, უნდა გაფართოებულიყო და უმაღლესი განათლებაც უნდა ჩაესვათ და უმაღლეს განათლებაზე უნდა დაეწყოთ მუშაობა, რომელსაც სახელმწიფო ინკლუზიას უმაღლესი განათლების დონეზე არც კი უზრუნველყოფს საერთოდ. ამის ნაცვლად, ანუ გააქრეს ეს ინკლუზიის სახელწოდება. გასაგებია, რომ ვიღაცებს შეიძლება სადღაც გადაიყვანონ, გადაანაწილონ და რაღაცა გადაალაგონ, მაგრამ ეს გამოიწვევს იმას, რომ გაუმჯობესებაზე არავინ აღარ იმუშავებს.